მოგესალმებით. დღეს თქვენი სტუდიის სტუმრები ვართ მე, დენის დავითაშვილი, პროფესიული განათლებისა და კვალიფიციური კადრების მომზადების მუშაკთა და სტუდენტთა პროფესიული კავშირის თავმჯდომარე და ნუგზარ მელაძე, მწვანე დედამიწის თავმჯდომარე. ჩვენი დღევანდელი შეხვედრის და ამის ბრიფინგის თემა არის, ალბათ გეცოინებათ, გუშინ ორმა პიროვნებამ, ორმა აკაკიმ, აკაკი ხოსკივაძემ და აკაკი კობალაძემ ჩაატარეს ბრიფინგი, სადაც შეეხეს საკითხებს, რომელიც თავიდან ბოლომდე ჩვენ მხრიდან არის შეფასებული როგორც დისკრიმინაცია საარჩევნო პროცესის, დისკრიმინაცია მთლიანად ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების და გარდა მაგისა გავრცელდა განსაკუთრებულად აკაკი ხოსკივაძის მხრიდან სრუ ინფორმაციები. ეხლა მინდა გითხრათ შემდეგი. უნდა ვიცოდეს, ისოდეს საზოგადოებამ, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია საერთოდ არასამთავრობო ორგანიზაციებს საერთოდ, რაც დაიწყო გრანტების გაცემა 2008 წლიდან დაახლოებით, CSKO არ აფინანსებს საგრანტო პროექტებს. საგრანტო პროექტებს კანონის საარჩევნო კოდექსის შესაბამისად აფინანსებს ასეთი ორგანიზაცია საარჩევნო სისტემების განვითარების, რეფორმების და სწავლების ცენტრი. მაგრამ ამ ცენტრმაც შაშან წლიდან კანონში ცვლილებების შეტანის შემდეგ უკვე ერთი წელია არცერთ ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციას აღარ აფინანსებს. ესე იგი, ერთი ცრუ ინფორმაცია ხოსკივაძის და კობალაძის მხრიდან, რომ თურმე საკონსულტაციო საბჭოს წევრებს აფინანსებს CSKO და CSKO-ზე არიან მიბმულები 9 არასამთავრობო ორგანიზაცია, ეს არის სრული ტყუილი. რადგანაც ჯერ ერთი CSKO, როგორც მოგახსენებთ, არ აფინანსებს საერთოდ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რაც მთავარია გრანტების გამცემი იყო სულ სხვა ორგანიზაცია. შემდეგი საკითხი. ხო, და ეს საარჩევნო კოდექსის მე-17 მუხლი, აგერ გვაქვს ჩვენ ეს საარჩევნო კოდექსი, ამოღებულია უკვე მაგ სწავლების ცენტრის მიერ დაფინანსება გრანტების. და გრანტების დაფინანსების საკითხი თავის დროზე საქართველოს კანონით ბიუჯეტის შესახებ ყოველწლიურად იმ კანონში იყო ეს გაწერილი. ეხლა არც იქ არ არის ეს. ეხლა შემდეგი. ლაპარაკი იყო იმაზე, რომ არასანდო ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები არიან ეხლა იმ საკონსულტაციო ჯგუფის შემადგენლობაში და რატომ არ არიან ან საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციები, ან და რატომ არ არიან ძალიან დიდი ნდობით აღჭურვილი ზოგიერთი ადგილობრივი და ასახელებს მაგალითად საიას. უნდა გითხრათ, რომ ეს პროცესი არასამთავრობო ორგანიზაციების წარდგინებისა და მათი წარმომადგენლებით დაკომპლექტებისა საკონსულტაციო საბჭოში მოხდა კანონის სრული დაცვით, ეს არის კანონი და არის ცენტრალური საარჩევნო კომისიის 29 ივლისის ნომერ 54 დადგენება. იქ წერია, რომ იმ ორგანიზაციებს, ვისაც სურვილი აქვს მიიღოს მონაწილეობა საკონსულტაციო საბჭოს მუშაობაში, ისინი თვით განაცხადს აკეთებენ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და მე, როგორც ერთ-ერთი მონაწილე ამ ყველა პროცესისა, ვიყავი მონაწილე იმისა, რომ 18-მა ორგანიზაციამ შემოიტანა განაცხადი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. პირველი, ასე ვთქვათ, საორგანიზაციო საკითხები შეასრულა CSKO-მ და შემდეგ ის საერთოდ აღარ ეხება საკონსულტაციო საბჭოს მუშაობაში მას შემდეგ, რაც CSKO-ს დადგენილებით იყო დაკომპლექტებული 12 კაციანი, ანუ 18 განაცხადი იყო. და მერე გაურკვეველი მიზეზებისა გამო ორმა ადგილობრივმა სამთავრობო ორგანიზაციამ, ეს იყო გამჭვირვალობა საქართველო და სამართლიანი არჩევნები, რომლებიც მონაწილეობას ღებულობდნენ პირველ შეხვედრაში, გაურკვეველი მიზეზებისა გამო უარი თქვეს, თავიანთი თვითონ თქვეს უარი. ანუ ჯერ შემოიტანეს განაცხადი გვინდაო და მერე რომ გაიგეს და მიხვდნენ, რომ რამხელა სამუშაო უნდა ჩაატაროს მათმა წარმოადგენლებმა, იფიქრეს ალბათ, ეს ჩემი ასეთი მოსაზრება, რომ ჯობია
უყუროთ დაუკვირდეთ ამათ მუშაობას და მე გავაკრიტიკოთ რომ ვერაფერი ვერ გააკეთა ამ ჯგუფმა და შიგნით მონაწილეები რომ ყოფილიყვნენ მოუწევდა ძალიან დიდი მუშაობის ჩატარება და როგორც ჩანს სურვილი არ ჰქონდათ ამ მუშაობის რაც შეეხება ხუსკევაძე რომ იძახის რომ ის ცრუობს რომ საია უარი თქვა საიას არ შემოუტანია განაცხადი ესე იგი როგორ დაკომპლექტა ახლა იმიტომ ლაპარაკობენ რომ სულ 12 კაცი არიაო 12 კაციდან ერთი არის სახალხო დამცველის წარმომადგენელი წარმომადგენელი და არის ერთ-ერთი წარმომადგენელი და 11 წარმომადგენელი არიან ადგილობრივი არასაფთავო ორგანიზაციების წარმომადგენლები სხვათა შორის პირველ შეხვედრაზე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც იყვნენ ეს არის საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდი ესიცი და საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი და ბოლო მომენტში მათმაც თავიანთი წარმომადგენელი მაშინ როდესაც კვოტა იყო მათვის შეეძლოთ 3 წარმომადგენელი ყოლოდათ მათმაც უარი თქვეს. ეხლა რატო თქვა ნატროშვილი იყო ლევანი ასეთი პიროვნება გამჭვირვალობიდან როდესაც მან მოითხოვა რომ რამდენი წევრიც ვართ 12-ვე უნდა მისცეს ხმა და თუ 11 იქნება ხმა რომელიმე კანდიდატზე ესე იგი ის ამოვარდება და მას შეეძლო არც ერთისთვის არ მიიღო ხმა და მაშინ ვერ დაკომპლექტდებოდა და რომ მიხვდა ის ხელშემშლელი იქნებოდა აიღოდა საერთოდ უარი თქვა იქ მონაწილეობაზე ეხლა ნახეთ რამდენ საკითხზე ცრუობს აკაკი ხუსკევაძე ესე იგი ერთი გითხარით რომ ცრუობს როდესაც იძახისო CSKA ფინანსებს არასამთავრობო ორგანიზაციებს სული ტყუილია მან აღნიშნა რომ არის ასეთი ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი დავით ლილოაშვილი და მეცობდა დავით ლილოაშვილს ყავს წარმომადგენელი დავით ლილოაშვილს წარმომადგენელი ამ საბჭოში არ აყავს საერთოდ მეორე ტყუილი შემდეგ საბჭოში შემავალი ადგილობრივი ორგანიზაციები არ სანდოობით არ ხასიათდებიან და მე მინდა გითხრათ რომ დიდი ხნის საარჩევნო სისტემებში მონაწილე მაქსიმალურად სუყველა არის და დებულება ითვალისწინებდა არანაკლები 3 წლის გამოცდილებით. მაგალითად, ჩემი ორგანიზაცია არის 2006 წლიდან 2006. ასევე ბატონ ნუგზარის ორგანიზაცია 10 წელია რომ აკვირდება და არის ადგილობრივი ორგანიზაცია, არავით არის შენიშნა ჩვენს წარმოადგენლებთან არასდროს არ ქონია. მე ასეთი სრულტყვილი რომ სამდივნო დააკომპლექტაო CSKA-ს. მოკაცრავად სრულტყვილია CSKA-ს არ დააკომპლექტებია სამდივნო სამკაციანი ისა არჩეულმა ხელმძღვანელმა ანდრულაძე მან წარუდგინა რამდენადაც მე ვიცი სამივე სამდივნო წარმოადგენელი. მე ასეთი კიდე ну могле თავიდან ბოლომდე რაც ბრიფინგზე ორივე აკაკი განაცხადეს ეს იყო სრული სიცრუე და წვილი და ემსახურებოდა დისკრედიტაციას ხელისუფლების კანონის ცენტრალური საარჩევნო კომისიის და რაც თავარია არასამთავრობო ორგანიზაციების და როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციებს ვეხებით და შეეხო 900 ფაქტიურად მან შეურაცხყოფა მიაყენა სოყალ არასამთავრობო ორგანიზაციებს აგერამათ ჩამონათვალი 40-ზე მეტი რომლებიც წლების განმავლობაში პატიოსნად ასრულებდნენ ესე იგი თავიანთ მოვალეობებს და ქვეყნისთვის ისეთ საჭირო როტო საგრანტო პროექტებს ახორციელებდნენ როგორც არის მაგალითად მასმედიის საარჩევნო გარემოს კვლევა და ანალიზი რეგიონალური მედია პოლიტიკური პარტიების რეგიონალური განვითარების ხელშეწყობა, ახალგაზრდა მომხრეთა ცხოვრებისა და სამოქალაქო ჩართულობის ამაღლების ხელშეწყობა, მოწვლადი ჯგუფების მონაწილეობა არჩევნებში, შეშიმბო მომხრეების ინფორმირება საარჩევნო უფლებებზე. აი ამის თქმა მინდოდა მე პირადად, ესე იგი თავიდან და ერთი რაღაცის თქმა მინდა მე თვითონ ხუსკევაძე თავის დროზე იყო ერთ-ერთი თბილისის ოლქის თავმჯდომარე. ის თვითონ მონაწილეობდა საგრანტო პროექტებში. სხვადასხვა ტრენერი იყო თუ სხვადასხვა იმით ან თვითონ თავის კოლეგებთან ერთად ახორციელებდა პროექტებს აჭარაში თქვა და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ვლინდება საზოგადოებაში ხან
არასამთავრობო ორგანიზაცია განათლების პროფესიული კავშირის სახელით ხანდი საზოგადოებრივი ინიციატივების ასოციაცია და ორივე აკაკი ეძახიან იმას, რომ ჩვენ ვართ დაფუძნებლები და მოკლედ დისკრედიტაცია არჩევნების და ასე შემდეგ და ბოლოს და ბოლოს აკაკი ხუსქიოძე მას შემდეგ რომ გაიარა საოლქო კომისიის თავმჯდომარეობა ტრენერი იყო მაგ სეფში შარშან არჩევნების დროს მოვივიდა როგორც ტრენერი ნაციონალურ მოძრაობის პარტიაში. Abis vaminda, ეს არ გამოუვა მაგისა, ჩვენი ლანძვა გირევა არც ხოსკიოძეს და არც კობალაძეს, მიხედონ თავიანთ გაფუჭებულ საქმეს, საზოგადოებაში არც ეს და არც მეორეს არავითარი არ გააჩნიათ ნდობა და თავიდან ბოლომდე ტყუილზე ჩატარებული და შეცდომაში შეყვანა ბასმედიის და საზოგადოებრივის, ეს არ არის კარგი საშური საქმე და თვითონ ურჩევა მაგათ ნორმალურად მოიქცენ თუ არის არასამთავრობო ორგანიზაცია ემსახუროს ერთ ძირითად ამოცანას ეს არჩევნების ნორმალურად ჩატარებას, გაშუქებას თუ გინდათ ესა დაკვირებას და ასე შემდეგ და არა ტყუილების გავცელებას. მოგესალმებით, მე გახლავართ მუგზარ მელაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე დედამიწის დირექტორი. ბატონმა დენისმა საკმაოდ კაფიოთ და დეტალურად ახსნა ის განმარტებები, რაც გაჟღერდა გუშინ ბატონი აკაკი ხუსკიოძის ბრიფინგიდან გამომდინარე. Da, აკაკი კობალაძეს. რამოდენიმე დამატება მინდა გავაკეთო. პირველი ის, რომ თვითონ ჩვენი ორგანიზაციამ გრანტი აიღო სწავლების ცენტრისგან და არა პირდაპირ ცესკოსთან. სწავლების ცენტრის გრანტი ეს იყო მიმართული ტრეინინგებზე, რომლებიც ტარდებოდა სხვადასხვა რეგიონებში, სხვადასხვა ოლქებში და ვატრეინინგებდით თვითონ მოსახლეობას, თვითონ იმ ამომრჩევლებს ვაწვდით ინფორმაციას და კომისიის წევრებს თითქმის ყველა პარტიიდან, რომლებიც მონაწილეობას ღებულობს, კომისიის წევრებს ვატრეინინგებ და ვაცნობით ახალი რა იყო დადგენილი იმ არჩევნებთან დაკავშირებით. წინა წელს პარლამენტმა და ცესკომ ეს ერთობლივი გადაწყვეტილება მიიღეს და ეს საგრანტო პროგრამა საერთოდ გააუქმეს. იმის და მიუხედავად, რომ ჩვენ ვიყავით ინიციატორები, რომ ეს საგრანტო პროგრამა არ გაუქმებულიყო და პირიქით უფრო მეტი ბიუჯეტი გამოყოფილიყო, რომ უფრო კარგად მომზადებულიყვნენ კომისიის წევრები და თვითონ ის დამკვირვებლები, რომლებიც საბოლოოდ მონაწილეობას ღებულობენ არჩევნებში, ეს მაინც არ მოხერხდა. ჩვენ ყველა კარგად დავინახეთ წინა წელს არჩევნებში, იმის და გამო თუ რაღაც შეცდომები იყო, ნახევრად მოუზადებლები იყო როგორც დამკვირვებლები, ესევე კომისიის წევრები და ამიტომ ჩავთვალეთ, რომ უფრო მეტი ბიუჯეტი და ხარჯულიყო ამ ტრეინინგებში და ამ სწავლებაში. ბატონმა აკაკი რომ თქვა, რომ ჩვენ ვართ გრანტიორები ცესკოდან, ეს არ არის სწორი. ჩვენ ღებულობდით გრანტს სწავლების ცენტრიდან რამდენიმე წლის წინ და პირდაპირ მიზანმიმართული იყო ეს ტრეინინგებზე. ამ გრანტის მიღება იყო ძალიან გადიოდა რთულ პროცედურა, სანამ ჩვენ ამ გრანტს დაგვიმტკიცებს სწავლების ცენტრი, იქ კონკურსში ღებულობდით მონაწილეობას, კონკურსში სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები ღებულობდნენ და მინდა გითხრათ, რომ მთლიანობაში 60-ზე მეტ არასამთავრობო ორგანიზაციას აქვს გრანტები აღებული, ხოლო მთელ საქართველოს მასშტაბით 3-ჯერ მეტ ორგანიზაციას აქვს მიღებული მონაწილეობა ამ კონკურსში. პროექტის დასრულების შემდეგ იყო ჩვეულებრივი მონიტორინგი, ტარდებოდა, ხოლო სულ საბოლოოდ უკვე სამხარაოს გადაეცემოდა სამონიტორინგო და სამხარაოს დასკვნა იდებოდა უკვე საბოლოო ანგარიშზე. რაც შეეხება ახლა სხვადასხვა თქმას, რომ ეს საბჭო, პირად მე ვარ საბჭოს წევრი და ისო საბჭო დაკომპლექტდა არასწორად და ცესკომ დააკომპლექტა, ეს მცდარია, იმიტომ რომ საბჭოს დაკომპლექტებაც ხდებოდა ეტაპობრივად. ჯერ არასამთავრობო ორგანიზაციები არავინ არ იყო შეზღუდული, გამოეხატა თავისი სურვილი, რომ ამ საბჭოს დაკომპლექტებაში მიეღო მონაწილეობა. შემდეგ უკვე ამ საბჭოს შემავალ არასამთავრობო ორგანიზაციებს მიეცათ უფლება, რომ თავიანთ წინადადებები, კანდიდატები წარმოეყენებინათ. შემდეგ ეს კანდიდატები გადიოდა არჩევნებში თვითონ ამ საბჭოში. ასე რომ ყველა ეს ეტაპი გავლილი არის და ყველა ეს ეტაპი სამართლიანად არის ჩატარებული.
მე არ მინდა რომ მათმა ცალსახა მიდგომამ შენი საზოგადოება ჩააყენოს არასტურ ინფორმაციაში და ინფორმირებულობას ამიტომ არისო ჩვენ ვცდილობთ ესე ინფორმაცია მოგაზრდოთ. Კიდე დანარჩენი ის პუნქტები რაც იყო ბატონობადელისმა საკმაოდ კარგად გაშიფრა რამე ხო არ დავამატო ბატონობადელის ხო აი ეს არის ის მომენტები რომლებიც ძალიან აქტუალურია არასამთავრობო ორგანიზაციას რომელიც დაანაშაულა რომ ეს არის გრანტიორი ორგანიზაციები ფაქტურად დისკრედიტაცია მოხდა ამ ორგანიზაციების და მე მაგიტო ჩავთვალე საჭიროდ რომ გაუსულიყავი და ამეხსნა თუ რაში ღებულობდა ეს ორგანიზაციები გრანტს, რაში იხარჯებოდა და შემდეგ რა ტარდებოდა. მე მაქვს იმედი რომ შემდგომშიც პარლამენტი და CSKO იმსჯელები და სწავლების ცენტრს აღუდგენენ ამ პროგრამებს და უფრო კარგი ტრეინინგების ჩატარებას შევძებდა უფრო კარგად ხო და თემატიკა ყოველ არჩევნებზე იცვლება, ყოველ არჩევნებზე ხდება მისი დახვეწა. ეხლა მით უმეტეს რომ ეტაპობრივად საჭიროებს უკვე ელექტრონულ არჩევნებზე გადასვას უფრო მეტი ჩართულობა და ინფორმირება საჭირო და ამიტომ ამ მიმართულებით ძალიან ბევრი სამუშაოები არის გასაკეთებელი.